Well, I think. I'll see you guys as long as it was just to see if everything was your own program, is it really just providing with it? Why working in collaboration with. სამხრეთ ფლორიდის უნივერსიტეტი ჩამოვიდა ჩვენ ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც ახლა როგორც გვენიცით თბილისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის შექმნასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ ქართულ ფონდმა მიმართა ჯერ კიდევ წინა წლის აგვისტოს თვეში განათლების სამინისტროს თხოვნით დახმარებოდა ამერიკული უნივერსიტეტის მოძიებაში, პარტნიორი უნივერსიტეტის მოძიებაში. მას შემდეგ დეკემბრის თვეში ჩატარდა ვიზიტი, იყო შედგა ვიზიტი ქართულ და მთავრობის წარმომადგენელთან ერთად აშშ-ში, სადაც შედგა შეხვედრა დაინტერესებულ უნივერსიტეტებთან. Да, и сари პირველი გამოძახილი ამ შეხვედრის არის ერთ-ერთი უნივერსიტეტი, რომელიც დაინტერესდა ამ შემოთავაზებით, ჩამოვიდა საქართველოში, რაც უკეთნახოს არსებული ჩვენი არსებული რეალობა, გაეცნოს შეხვდეს სხვადასხვა მხარეებს, გაეცნოს კონკრეტულ პერსპექტივებს და ამასთან დაკავშირებით შედგა ეს შეხვედრა, გავაცანით უფრო მეტი ინფორმაცია საქართველოში მიმდინარე პროცესების შესახებ, განათლების სისტემაში დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ და რა თქმა უნდა, ასევე ვისაუბრეთ პრემიერ-მინისტრთან არსებულ განათლების საერთაშორისო ცენტრთან შესაძლო თანამშრომლობის შესახებ. რადგანაც თვითონ სამხრეთ ფლორიდის უნივერსიტეტი არის უდაოდ ძალიან საინტერესო და კარგი უნივერსიტეტი, ასევე მოხარული ვიქნებით თუ ჩვენი ქართველი სტუდენტები ისარგებლებიან ამ შემთხვევით და შეძლებენ სწავლის გაგრძელებას ამ უნივერსიტეტშიც. განათლების საერთაშორისო ცენტრი დღესდღეობით რამოდენიმე პროგრამას ახორციელებს. ერთ-ერთი პროგრამა არის მაგისტრატურაზე და დოქტორანტურაზე სტუდენტების გაშვება საქართველოდან, საქართველოს მოქალაქეების. ძალიან მოხარული ვიყავით, რომ დღევანდელ შეხვედრაზე გამოითქვა ინტერესი სამხრეთ ფლორიდის უნივერსიტეტიდან, რომ ჩვენი სტუდენტები მიიღონ თავიანთ პროგრამებზე. ეს სტუდენტები, როგორც უკვე ვთქვი, სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებზე ჩაირიცხებიან. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ სტუდენტები, რომლებიც STEM-ის მიმართულებით, ტექნოლოგიური მიმართულებებით ისწავლიან, ჩვენი პროგრამებით და ჩვენი დახმარებით შემდგომ დაბრუნდებიან საქართველოში და საქართველოს სივრცეში ჩაერთვებიან პროფესიული სამსახურისა და პროფესიული მომსახურების თვალსაზრისით.